საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით. დღეს განვიხილავთ მოთხრობას, რომლის ათაურიცაა დროის ფასი. გაგიკვირდებათ ალბათ, დროს ფასი შეიძლება გქონდეს? გაიხსენეთ, შეიძლება თქვენთვის ხანდახან მაინც უთქვამთ, დროს უქმად ნუკარგა, იმეცადინე, ან საქმე გააკეთეო. დიახ, დროის უქმად დაკარგვა ნამდვილად არ შეიძლება. ამ დაკარგულ დროს ვერაინას ღაურებ, ამიტომ ამ დროს აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, ანუ ფასი. წავიკითხოთ მოთხრობა და გავარკვიოთ, რაზე აქვს საუბარი. ციყვი ალიონზე ადგა. 1000 საქმე ჰქონდა. ხელპირი დაიბანა და მუშაობა შეუდგა. ამ დროს ჭრიჭინაც ესტუმრა. ციყვმა საქმეს თავი მიანება, სტუმარი შინ შეიპატიჟა და საუზმე მიართვა. ჭრიჭინამ პირი არაფერს დააკარა, სამაგიეროდ ჭრიჭინს მოხვა. ციყვს 1000 საქმე ჰქონდა, მაგრამ იჯდა და სტუმარს თავაზიანად უსმენდა. შუადღე გადავიდა, მოსაღამოვდა კიდეც. ჭრიჭინა კი ჭრიჭინებდა და ჭრიჭინებდა. ციყვი საქმეს მოსცდა, მთელი დღე უქმად დაკარგა. აქ შევჩერდეთ და რამოდენიმე უცხო სიტყვა გავარჩიოთ, ჩვენთვის გაუგებარი შეიძლება იყოს და აზრსაც ჩავუკვირდეთ. ციყვი ალიონზე ადგა, ამბობს ავტორი. ალიონი არის გათენება. ციყვი ისე კი დილაუთენი ადგა ახალგათენებულზე, იმიტომ რომ მას ძალიან ბევრი საქმე აქვს გასაკეთებელი. ჭრიჭინა ესტუმრა მას. ციყვმა შინ მიიპატიჟა, შინ მიიწვია და საუზმეც მიართვა. საუზმე, იმიტომ რომ ციყვი დილის სტუმარია და დილით საუზმეს მიირთმევენ. ციყვს 1000 საქმე ჰქონდა, ამბობს ავტორი. ისე კი ძალიან ბევრი საქმე აქვს, მაგრამ ზის და სტუმარს თავაზიანად უსმენს. თან ესე იგი დრო ისე გავიდა, რომ მოსაღამოვდა კიდეც. ჭრიჭინა კი გაუთავებლად, შეუსვენებლად ჭრიჭინებდა და ჭრიჭინებდა. ციყვი საქმეს მოსცდა, მთელი დღე უქმად დაკარგა. დაუკვირდით ციყვის აქციელს. ციყვი ხომ მასპინძელია, მან მასპინძლობის წესი ნამდვილად დაიცვა, მიიღო სტუმარი, შინ შეიპატიჟა და უმასპინძლა კიდეც საუზმე მიართვა. რაიმე საქმე ჰქონდა ჭრიჭინას ციყვთან სტუმრობის მიზანი ჰქონდა რაღაც განსაზღვრული. როგორც მოთხრობის ამ ნაწილიდან ვიგებთ, არაფერი. ის მხოლოდ იმიტომ ესტუმრა, რომ იჭრიჭინოს და იჭრიჭინოს. არ ითვალისწინებს იმას, რომ შეიძლება ციყვი ამით ზარალდება. მას ხომ ძალიან ბევრი საქმე აქვს. განვაგრძოთ მოთხრობა. ამ დროს კარზე პატარა თაგვმა მოაკაკუნა. ყბა ახვეული ჰქონდა და თვალებიდან სიმწრის ცრემლის დიოდა. რა თხოვნა აქვს თავს ციყვთან? ამ ეუბნება თაგვი, რომ კბილის ტკივილმა შემიკლა, ესე იგი ძალიან შემაწუხა. და როცა მოვკეთდები, თხილს თუ მას ესხებ, აუცილებლად დაგებრუნებ. მოვკეთდები, ანუ კარგად გავხდები. ციყვმა თავს თხილი მისცა და თან გვირილაც მისცა და რჩება დარიგებას აძლევს. გვირილის ნაყენი კბილის ტკივილს, ნახარში უკაცრავად კბილის ტკივილს შველისო. დაუკვირდით ციყვის აქციელს, იგი როგორი გულისხმიერია, როგორ გულთან მიიტანა თაგვის გასაჭირი, თხილიც მისცა და გვირილის ნახარშიც. მას ხომ თავს ხომ არ უთხოვია ციყვისთვის წამალი, მაგრამ ციყვმა ისევე როგორც ჭრიჭინას უმასპინძლა, ასეთივე საუკეთესო მასპინძელია თაგვისთვის, მით უმეტეს, როდესაც მისი მეზობელი გაჭირვებაში იმყოფება. საინტერესოა, რას აკეთებს ამ დროს ჭრიჭინა, რომელიც ციყვის სტუმარია. განვაგრძოთ მოთხრობა. ჰაით შემათხოვა რა შენა, ჩაუჭრიჭინა თავს ჭრიჭინა. ციყვს ოფლი დაუღრია, ეგ თხილი რამ სიშორედან მოუტანია და შენ უნდა შეჭამო? აქ შევაჩეროთ კითხვა, მათხოვა რომ შენ მიმართავს ასე თავს ჭრიჭინა. საინტერესოა, ჭრიჭინას ჰქონდა მისი უფლება, რომ თაგვისათვის ასე მიემართა? რა თქმა უნდა არა, ისიც ხომ ციყვის სტუმარია,
და თუ კი ციყვი იცავს მასპინძლის წესს, რა თქმა უნდა, ჭრიჭინამაც უნდა დაიცვას სტუმრის წესი და მის ახალ სტუმას ასე არ უნდა მიმართოს და არც არასოდეს არავის არ უნდა მიმართოთ ასე უხეშად. რამსიშორიდან მოუტანიავთ ციყვს თხილი. რამსიშორიდან ნიშნავს შორი გზიდან და შენ უნდა შეჭამო? რა თქმა უნდა, არც ამაში არაა ჭრიჭინა მართალი. თაგვმა ხომ ციყვს თხოვა, თხილი მას ესხეს, ესხება კი ნიშნავს დროებით სარგებლობას მისი საგნის თუ ნივთის და შემდეგ სამაგიეროს გადახდას, ანუ თითქმის უკან დაბრუნებას. საინტერესოა, რას უპასუხებს თაგვი. თაგვმა მიუგო, მე მათხოვარი არა ვარ, ჭრიჭინა, შენ კი ნამდვილი ყაჩაღი ხარ. მე ერთი თხილი ვესესხე და დავუბრუნებ კიდეც. შენ კი ციყვუნიას მთელი დღე წაართვი. აბა წართმეული დროის დაბრუნება სინჯე. გინდა ნაშრომი წაგირთმევია და გინდა საქმისთვის მოგიცდენია. შეყბედო, შეყაჩაღო. ციყვს უკაცრავად თაგვმა ჭრიჭინას ასე მიმართა. ყბედო და ყაჩაღო. თავისი საქციელიც განმარტა, რომ მე არა ვარ მათხოვარი და წეღანაც ვისაუბრეთ ამის შესახებ, თაგვი ნამდვილად მართალია. ციყვს თხილი ესესხა და აუცილებლად აპირებს მის დაბრუნებას და ალბათ ნამდვილად დაუბრუნებს. მაგრამ ჭრიჭინას მიმართვა მათხოვარო თაგვს არ ეკუთვნოდა და თაგვმაც ამაგიეროდ უპასუხა. მე მათხოვარი არა ვარ, შენ კი ყაჩაღი ხარ. ყაჩაღი ნიშნავს იმას, რომ თუ ვინმეს რაიმეს ძალით წაართმევ, ანუ ყაჩაღს უწოდებენ მას. ციყვი, უკაცე ციყვს ჭრიჭინა ძალით ართმევს დროს. ეს გაითვალისწინა თაგვმა და იგულისხმა თაგვმა და მიტომ უწოდა მას ყაჩაღი. ალბათ თაგვი ნამდვილად არ არის ამ დროს მტყუანი. ციყვს უკაცრავი ჭრიჭინას ნამდვილად ეკუთვნოდა ეს სიტყვები. თან ყბედო ეუბნება. ყბედი კი არის ის, ვინც ძალიან ბევრს და თითქმის უაზროდ ლაპარაკობს. ჭრიჭინამ ესეც დაიმსახურა. შენ დროს ართმევ, ეუბნება თაგვი ჭრიჭინას. წართმეული დროის დაბრუნება კი ნამდვილად შეუძლებელია. ალბათ თქვენც დაეთანხმებით თაგვის ამ ნათქვამს, მოთხრობის დასაწყისში ჩვენ ამის შესახებ ვისაუბრეთ. საინტერესოა, როგორ მოიქცევა ჭრიჭინა ამის შემდეგ, გაითვალისწინებს თუ არა იგი თაგვის შენიშვნას. მოთხრობა ასე მთავრდება. ჭრიჭინა, ყბედობას რას მოიშლიდა? დღესაც კარდაკარ დადის, ჭრიჭინებს და ჭრიჭინებს. როგორც მოთხრობიდან მივხვდით, ჭრიჭინამ თავის წესს არ უღალა და იმ წესს, რომელი წესითაც იგი ცხოვრობს, არ გაითვალისწინა თაგვის შენიშვნა, დადის კარდაკარის, იგი ხან ერთ მეზობელს ესტუმრება, ხან მეორეს, ჭრიჭინებს და ჭრიჭინებს. თქვენ თუ გაიხსენებთ ცნობილი გავს, თუ წაკითხული გაქვთ თუ არა და გირჩევთ რომ წაიკითხოთ ჭრიჭინა და ჭიანჭველა, რა დღეში ჩავარდა ჭრიჭინა, როდესაც იგი ზამთრისთვის არ მოემზადა და დახმარებისთვის ჭიანჭველას მიმართა. რადგან მან დრო უქმად დაკარგა მთელი ზაფხული და ზამთრისთვის არ მოემზადა, არც ჭიანჭველამ გაუწია დახმარების ხელი. იგი ის, ვინც დროს უქმად კარგავს, არ იცის დროის ფასი, მას აუცილებლად ბევრი პრობლემა ექნება მომავალში. თქვენც, ჩემო პატარებო, გაითვალისწინეთ, დროს საკმაოდ ძვირი ფასი აქვს, თითქმის აუნაზღაურებელი. ეს დრო, რომელიც თქვენ ჩვენ მოსწავლობის ხანას ვუწოდებთ, აუცილებლად ცოდნის შეძენას მოახმარეთ, რომ შემდეგში არ ინანოთ უქმად დაკარგული დროის გამო. აქ დავასრულოთ ჩვენი მოთხრობა, გემშვიდობებით.